Პირდაპირ ეთერში უცხოეთის ახალი ამბებით ბრუნდებით. Ავიაკატასტროფა ჩეხეთში, სასწავლო თვითმფრინავის ჩამოვარდნას, პილოტის სიცოცხლე შეეწირა. Მძიმე დაშავდა თვითმფრინავში მყოფი ერთადერთი მგზავრი. L-29 ხმელეთიდან 300 მეტრის სიმაღლეზე მიფრინავდა და მანევრირების დროს კატასტროფა განიცადა. Სამხედრო თვითმფრინავის სასწავლო კომპანიას ეკუთვნოდა, თუმცა მანამდე შეარაღებული ძალების მფლობელობაში იყო. ტერაქტების სერია ერაყში 6 ადამიანი დაიღუპა და 38 დაიჭრა ბაღდადში მომხდარი აფეთქების შედეგად. თვითმკვლელმა ტერორისტებმა ხალხმრავალ მოედანზე მიიტანეს სირიაში, სადაც შიიტი პილიგრიმები ლოცვისთვის იყვნენ შეკრებილები. ქალაქის ცენტრში ორი ბომბი ერთდროულად აფეთქდა. ერაყში სუნიტებსა და შიიტებს შორის დაპირისპირება 2006 წლის შემდეგ განსაკუთრებით გამძაფრდა. ტერაქტების ათასობით მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა. წარმოდგენა არ მაქვს, თუ საიდან შემოიტანეს აქ ბომბი. ურიკებით მოძრაობა აკრძალულია, ციდან არ ჩამოვარდებოდა. აფეთქების დროს ბევრი პილიგრიმი იყო. ჩვენთან სიკვდილი უკვე ჩვეულებრივი ამბავი გახდა. ბომბის აფეთქებაც არავის უკვირს. სირიაში კი სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეტაკება გრძელდება. სოციალური ქსელით ახალი ვიდეო კადრები გავრცელდა, რომელზეც ჩანს, როგორ იბომბება ქალაქის დასახლებული ნაწილი. იერიში შედეგად განადგურდა საველე ჰოსპიტალი, სადაც დაჭრილები მკურნალობდნენ. საარტილერიო ცეცხლის გამო მოსახლეობა ქალაქის დატოვებას ვერ ახერხებს. ბოლო მონაცემებით დაღუპულია 35 ადამიანი. სანტიაგოში გენერალ აუგუსტო პინოჩეტის სკანდალური დოკუმენტური ფილმის პრემიერა შეტაკებების ფონზე ჩაიარა. კინოთეატრში მისულ მაყურებელს ყოფილი დიქტატორის მოწინააღმდეგებმა კვერცხები და ქვები დაუშენეს. პრემიერას 4000-მდე მაყურებელი დაესწრო. სტუმრებს შორის პინოჩეტის დროინდელი მთავრობის მაღალჩინოსნებიც იყვნენ. სამართალდამცველებმა დემონსტრანტების წინააღმდეგ წყლის ჭავლი და ცრემლსადენი გაზი გამოიყენეს. ფილმის პრემიერის გაუქმებას ვითხოვდით. საპასუხოდ კი ის მივიღეთ, რომ გვავიწროებენ და ჩვენს წინააღმდეგ ძალაც კი გამოიყენეს. ამ წუთებში კინოთეატრში გენოციდის მხარდამჭერები არიან შეკრებილი. ვენესუელის დედაქალაქში ოპოზიციის მხარდამჭერი მასშტაბური აქცია მოაწყვეს. ასობით ათასი ადამიანი კარაკასის ქუჩებში პრეზიდენტობის ოპოზიციონერი კანდიდატის საგულშემატკივრად შეიკრება. 7 ოქტომბრის არჩევნებში უგო ჩავეს 39 წლის ენრიკე რადონსკი დაუპირისპირდება. ახალგაზრდა პოლიტიკოსი მხარდამჭერებს ჩავესის 13 წლიანი მართველობის დასრულებას დახვირდა. სპორტულ ტანსაცმელში გამოწყობილი პრეზიდენტობის კანდიდატი ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობამდე სირბილით მივიდა, ამით კი დასნეულებული ჩავესისგან განსხვავებით საკუთარი ფიზიკური ძალების დემონსტრირება მოახდინა.